ჩვენი ხომალდი მხოლოდ ერთ ადგილიანია. შემდეგისთვის უფრო დიდი გავაკეთოთ. მაშინ პაბლოს შემდეგ პირველი მე ჩავჯდები, მერე შენ. ჯერ მე ჩავჯდები. მე შენზე უმცროსი ვარ და უმცროსებს უნდა დაუთმო. მე კი შენზე უმცროსი ვარ, ამიტომ მე მეკუთვნის. გამარჯობა მეგობრებო, ყველანი აქ ყოფილხართ. რას აკეთებთ? უჰ, რა კარგია რომ მოხვედით. მოდით, შემოგვიერთდით. ეს ვითომ კოსმოსური ხომალდია. ჩვენ კი კოსმონავტები ვართ. მე სულაც არ მინდა ამ ქაღალდის რაღაცებით თამაში. ჩემი წინაპრები კოსმონავტები იყვნენ და მეც შემიძლია ნამდვილ კოსმოსში გავფრინდე ნამდვილი ხომალდით. ხო? დიახაც. ციდო, რას ამბობ? კოსმოსში გასაფრენად ხომ უამრავი რამაა საჭირო. ლოკო მოკო მართალია. მოდი, აჯობებს ქაღალდის ხომალდით ვითამაშოთ. ოღონდ მე პირველი ვარ. მოიცა, თქვენ ჩემი აქ ჯერათ? ახლავე გაჩვენებთ. აქ დამელოდეთ. სად არის? აუ, აქ უნდა იყოს. მოიცა, მოიცა, მოიცა. წინდა არ მინდა. არც სანათი. სად არის? სად? რა არეულობაა? ოხ, ჯიდო, ჯიდო. ესეც ასე. აი, აქ ვარ. ნახეთ. ხომ ხედავთ? ხედავთ, ხედავთ, ხედავთ! ჩემი გჯერათ ახლა? თუ არ გჯერათ? რაო? შესანიშნავია. ახლა ყველაფერი გასაგებია. ჩიდო, კიდევ რა გაქვს ურიკაში? მეგობრებო, შეხედეთ, ეს ხომ გზამკვლევია. აქ წერია თუ როგორ უნდა მოვიქცეთ და რა დაგვჭირდება კოსმოსში გასაფრენად. რა მაგარია! ყოველთვის მინდოდა კოსმოსში გაფრენა. ლოკომოკო, რას იტყვი? ხო, მოდი რა გავფრინდეთ რა. მოდი რა, მოდი. სულ ზევით, ზევით, მაღლა და მაღლა. რაღაც უცდით, მაშ შევუდგეთ მუშაობას. ესე იგი, მეგობრებო, ზღარბუნდ ჩაინიშნე, კოსმოსში გასაფრენად გვჭირდება ხომალდი, სკაფანდრი და სპეციალური დამცავი ტანსაცმელი. სპეციალური? ჩემი ბალეტის კაბა არ გამომადგება? რა თქმა უნდა არა, ბაბი, სპეციალური დამცავი ტანსაცმელი დაგვჭირდება რადიაციისა და უჰაერობისგან თავის დასაცავად. ხო, კიდევ დაგვჭირდება ჟანგბადი. მე ვიცი, მე ვიცი, ჟანგბადს მე წამოვიღებ. უზარმაზარი ქილა მაქვს და შეგვიძლია ბევრი ჰაერი ჩავატიოთ. ბაკა, აჯობებს ჰაერით სავსე ქილა დედამიწაზე დავტოვოთ. სკაფანდრს შიგნით წნევა, ტემპერატურა და ჰაერის მიწოდება მოწესრიგებულია. ზურგზე აკიდებული რეზერვუარებით კი ჰაერის მარაგი გვექნება. ხო, კიდევ აუცილებელია ენერგია. ამიტომ ვიცი, ვიცი. იოგურტები უნდა წავიღოთ. ბევრი იოგურტები. აბა რა? რა ლამაზია ჩვენი ხომალდი. თან დიდია, ყველანი ჩავეტევით. ჩიდო, ჯერ დედამიწაზე ვართ, შეგიძლია ჩვეულებრივ იარო. ხო, ვიცი, უბრალოდ როლში შევდივარ, ვემზადები. დროა, მე წავედი ბაბი, თავს გავუფრთხილდი, მომენატრები. ბაკა, მეც მოვდივარ. რატომ მემშვიდობები? და საერთოდაც პირველი მე შევდივარ. ბაკა ბაბი, დამშვიდდით, ხომალდში ყველა დავეტევით. პირველი მე შევალ, რათა დავრწმუნდე ყველაფერი რიგზეა თუ არა, მერე კი თქვენ. ნახეთ რა ლამაზია, რამდენი ვარსკვლავია, კომეტები, ხედავთ? აი, იქით გაიხედეთ. ესეც მარსია. მას წითელ პლანეტასაც უწოდებენ. წითელი არ ვიცი, მაგრამ ანიტას ორწყობილებს გიგავს. მომენატრა ანიტას ორწყობილები, მომენატრა, მომენატრა. მართალი ხარ ჩიდო. აი, დედამიწაზე რომ დავბრუნდებით, ანიტა ბევრ ორწყობილას დაგვახვედრებს. შეხედეთ, ესეც მთვარე. ის დედამიწის ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრია. ბაბი, მეც ხომ შენი ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრი ვარ? მეგობრებო, მართლაც დაუვიწყარი მოგზაურობა გამოგვივიდა. ახლა დროა დედამიწაზე დავბრუნდეთ. ნახვამდის ორცხობილავ! ნახვამდის! მეც მაჭამე იოგურტი. ბაკა.